გარდაიცვალა ქართული თეატრისა და კინოს გამორჩეული მსახიობი ქვეყანა მარინა ჯანაშიას ეთხოვება. თეატრალურ ინსტიტუტში ჩაბარების შემდეგ მიხეილ თუმანიშვილის ჯგუფში მოხვდა, შემდეგ იყო რუსთაველის თეატრში გატარებული არაერთი წელი, მოგვიანებით მარჯანიშვილის თეატრი წლების, მერე კი ისევ დაბრუნება რუსთაველის თეატრში და უამრავი საინტერესო პერსონაჟი. პირველი როლი დიდ სცენაზე ჯერ კიდევ პირველი კურსის სტუდენტმა შეასრულა ანტიგონეში. ვერასოდეს შევეჩვია და ვერ გავიუბრალოვე ეს პროფესია, ეს არის დაუსრულებელი ემოციები და განცდები, ამბობდა მსახიობი, როცა კინოსა და თეატრს შორის შედარების გაკეთებას და საყვარელ პროფესიაზე საუბარს თხოვდნენ. ძიმე დაავადებასთან ბრძოლისა და ბოლო წლებში ჩატარებული რამდენიმე ოპერაციის მიუხედავად მსახიობის სცენაზე დგომას და სპექტაკლებში მონაწილეობას მაინც ახერხებდა. მარინა ჯანაშიას კინოსა და თეატრში ათეულობით დასამახსოვრებელი როლი აქვს შესრულებული. მსახიობი 71 წლის ასაკში გარდაიცვალა. რატომღაც მოხდა ისეთნაირად, რამაც ძალიან განმაცვიფრა, რომ მე თვითონ გავხდი ცუდად. მე ნელ-ნელა ვიგრძენი, რომ მაკლდება ძალა. მოსდაბოლოს გავიგე რა შეასაქმე, რომ შემეყარა ის სენი, რომელსაც უკურნებელ სენს უწოდებდნენ ოდესღაც. ვისაც ეს ავადმყოფობა ემართება, გულწრფელად მინდა მას ვუთხრა, რომ მართლა არ არის ეს განაჩერი. ჩემი აზრით, მაინც ყველაზე მთავარია ის, რომ შენ ადამიანს გწამდეს, გჯეროდეს, რომ ყველაფერი იქნება კარგად. გოჩა კაპანაძის გახმაურებულ სპექტაკლ მოხუც ჯამბაზებზე მისული მაყურებელი, რომელმაც არაფერი იცოდა მსახიობის ავადმყოფობის შესახებ, ვერც კი შეამჩნევდა, რომ ერთ-ერთი გამორჩეული მოხუცი ჯამბაზის როლს ასრულებდა არტისტი, რომელიც მძიმე დაავადებას წლების განმავლობაში ებრძოდა. ხანგრძლივი მკურნალობისა და რამდენიმე მძიმე ოპერაციის გადატანის შემდეგ გერმანიიდან საქართველოში დაბრუნებული მარინა ჯანაშია რუსთაველის თეატრის სცენაზე დადგა და მისთვის დამახასიათებელი ენერგიითა და ენთუზიაზმით კარიერის ერთ-ერთი დასამახსოვრებელი როლი გუახშეს. მე გონა რომ რაღაც პერიოდი ჭირდებოდა რეაბილიტაციისთვის, მაგრამ ის როგორც მაღალი პროფესიონალი, ნიჭიერი მსახიობი და მსახიობი, რომელსაც ყოველთვის სცენაზე უნდოდა თამაში და დგომა, მოვიდა და ფიქრობდი რომ რაღაც შემეცვალა, მიზანსცენები უფრო მეტი ნაკლები დატვირთვა რო ყოფილიყო ფიზიკური და მან კატეგორიულად მითხრა რომ მე იმ ნახას ვითამაშებ, რაც ვითამაშე პრემიერაზე. რუსთაველის თეატრს უკავშირდება მარინა ჯანაშიას სამსახიობო კარიერის დასაწყისიც. თეატრალური ინსტიტუტის თუმანიშვილის პირველი მე-11 აუდიტორიის სტუდენტი, ლეგენდარულმა ქართველმა რეჟისორმა და პედაგოგმა თეატრში მიიყვანა და ჟან ანუის ანტიგონეში ლეგენდარულ მსახიობებთან, სერგო ზაქარიაძესთან და ზინა კვერენჩხილაძესთან ერთად დათამაშა. როგორც მოგვიანებით მსახიობი იხსენებდა, რუსთაველის თეატრის სახელგანთქმულ დასთან ერთად უცხოეთში გასტროლებზე წასვლამდა ქართული თეატრის საოცარი წარმატება. მათების ხილვამ საბოლოოდ გადააწყვეტინა მთელი ცხოვრება თეატრისთვის მიეძღვნა. ამ ჯგუფში დაწყებული მეგობრობა პროფესიაშიც და ცხოვრებაშიც წარმატებით გაგრძელდა. ჩემთვის ის ჯგუფი არის გამორჩეული ჯგუფი და აი ისინი ნანა ჩიქვინიძე, მარინა ჯანაშია, დათო კვირცხალია, მანანა გამცემლიძე. დავრჩით უახლოეს მეგობრებად. არასდროს არ გვიღალატი ერთმანეთისთვის. არასდროს ჩვენ შორის ერთი რაღაც აი ღრუბელს, ნაცრისფერ ღრუბელსაც არ გაუვლია. და მე ძალიან ამაყივარ იმითი, რომ აი ბევრ ფილმში, ჩემ ფილმში შემორჩა მარინას სახება ეკრანზე. სული მე მაინც ზღაპრული ჯინივით ბოთლში გამომწყდეული ადამიანის ფიქრი და უცნება მგონია, რომელიც თავისი გაჩენის დღიდან თავისუფლებას ელოდება. უკარაჩაში არაჩვეულებრივად თამაშობდა ანიკოს, რაც თავარია მერე იყო ევრიდიკე და სასახლეში ნახავს სიხარულს დინოზავრის კვერცხს. ბრალი მე არავისენ არ მიმიწვის, შიშს რა დაგვრწ. მარინა ჯანაშიას რუსთაველის, მარჯანიშვილის და სხვა თეატრების სცენაზე ათეულობით როლი აქვს შესრულებული. მათ შორის შექსპირის, მოლიერის, მიხეილ ჯავახიშვილის და თანამედროვე ქართველი დრამატურგების ნაწარმოების მიხედვით შექმნილ სპექტაკლებში. კოლეგების თქმით, ის იყო მსახიობი, რომელსაც თეატრი ფანატიკურად უყვარდა. ხო. მოგვიდა. საოცრად უყვარდა მისი პროფესია. თავგანწირვამდე ასეთი ადამიანები ცოტა იშვიათია, ასეთი მსახიობები ცოტა იშვიათია, ამიტომ არიან გამორჩეულები. საოცრად ინდივიდუალური იყო მისი ხელწერა,
მის ნებისმიერ როლში მისი ხმა. მე ბრძოლი იყო, თუმდაც აი ამ დიაგნოზ როგორ ებრძოლა. 14 ოპერაცია გაიგეთა და 14 ოპერაციის მერე თქვა რომ გავიმარჯვეო და ისევ მობრუნდა თეატრში, ისევ ითამაშა ძველი როლები, ახალი პრემიერა ითამაშა, ისევ შპაგატში ჩაჯდა, თუმცა სულ 4 წელი აღმოჩნდა ეს ხელახალი ცხოვრება. აი შეგვაგო ცოტა ვერ ახლა. მარინა ჯანაშიას ხანგრძლივი და შთამბეჭდავი კარიერის ბოლო როლი ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის ფილმში გრძელი ნათელი დღეები შესრულებული მასწავლებლის როლი აღმოჩნდა. ქართული კინოსა და თეატრის მსახიობი 71 წლის ასაკში გარდაიცვალა.